გიგაბენი ეგუერთებაშ შეფასებებით რომელიც ესწრებოდა შეხვედრას გიგა რა განაცხადეს კომპანიებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე ვიცით რომ პრემიერმა კომენტარი არ გაკეთა ყველანაირი დანდობის გაფრთხილებისა და მოფერების გარეშე თქვენ მეტყვით იმ პრობლემებს რაც თქვენ სექტორს აწუხებს ასე დაიწყო გიორგი გახარიამ თავისი გამოსვლა სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებთან პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა რომ მან იცის რომ საბანკო რეგულაციებმა და სხვადასხვა რეგულაციამ სამშენებლო სექტორს მიაყენა სხვადასხვა ზარალი თუმცა მთავრობა მზად არის მათთან ერთად განიხილოს პრობლემები და ამ პრობლემების მოგვარებაზე ერთად იმუშაონ გიორგი გახარიამ აღნიშნა რომ სამშენებლო სექტორი არის ერთ-ერთი მზარდი სექტორი და მთავრობა მის გასავითარებლად ყველაფერს გააკეთებს. გიორგი გახარიამ ასევე აღნიშნა, რომ ეს სექტორი არის ერთ-ერთი მთავარი სექტორი ქვეყანაში დასაქმების მხრივ, რადგან სწორედ სამშენებლო სექტორი ასაქმებს ყველაზე მეტ ადამიანს ქვეყანაში. ჩვენი მხრიდან ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ იქ სადაც სწრაფი განწყობილების მიღების რესურსი არსებობს, რომ მივიღოთ. იქ სადაც სისტემური პრობლემებია, დავზნეთ და თქვენთან ერთად ველაპარაკოთ. მშენებლობა ეს არის ის დარგი, რომელიც ყოველთვის იყო ბოლო წლების განმავლობაში ეკონომიკური ზრდის დრაივერი და მეორე, მშენებლობა იყო ის დარგი და არის ის დარგი, რომელიც ყველაზე მეტ ხალხს ასაქმებს. ამიტომ შეუდგეთ ყველანაირი რაღაც ერთმანეთის დანდობის მოფერების და რაღაც დიფირამბების გარეშე, თქვენ მე მეუბნებით კონკრეტულად საათ რა გვაქვს გაჭედილი, რა პრობლემა გვაქვს, საიდან მომდინარეობს, რამდენი ხანია ველოდებით. ან მეუბნებით, რომ ყველაფერი კარგად არის და მაშინ მეც ბედნიერი ვარ თქვენს. გადაწყვეტილებების დროული მიღება და საბანკო რეგულაციების შედეგად მიღებული პრობლემები იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რაზეც დეველოპერებმა დღეს პრემიერ-მინისტრთან ისაუბრეს. მათ აღნიშნეს, რომ რეგულაციები უნდა შერბილდეს და ბიზნესი მიიჩნევს, რომ არ უნდა იყოს პრობლემა იმ რეგულაციებზე უარისკმა, რაც ბიზნესისთვის ნეგატიურად ისახება. ასევე დღეს სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებმა ისაუბრეს კადრების პრობლემაზე და აღნიშნეს, რომ სექტორში სპეციალისტები ნაკლებობა. თავური გამოწვევა კადრების ნაკლებობაა. საბანკო რეგულაციებმა რასაკვირველია გავლენა იქონია გაყიდვებზე, ბინების გაყიდვებზე, გამკაცდა იპოთეკური სესხების გაცემა და ეს გარკვეულ თვალსაზრისით ხელს უშლის, რა თქმა უნდა, ბინების რეალიზაციას და კარგი იქნება თუ ამ მიმართულებით გადაიდება ნაბიჯები, რომ შერბილდეს. დროული გადაწყვეტილების მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორეს დავასახელებდი უფრო გამოკვეთავდი, ეს არის საკანონმდებლო რეგულაციები, რომელიც ფიქრობ რომ ბევრი მიმართულებით შეიძლება ქმნილეს პრობლემებს პრაქტიკაში, იმ გადაწყვეტილებებს, რომლებმაც პრობლემები გამოიწვია, შემდგომ არ არის ეს ჩემი აზრით უხერხული, რომ ეს თუნდაც უკან დავაბრუნოთ. საბანკო რეგულაციები იყო, სადაც ერთი პერიოდი შექმნა ძალიან ისეთი ვაკუუმური სიტუაცია გაყიდვების თვალსაზრისით, იმიტომ რომ როგორც მოგესმენთ, სესხების გაცემა იყო შეზღუდული. შეხვედრის დასრულების შემდეგ მთავრობის მეთაურს ჩვენთან კომენტარი არ გაუკეთებია შეხვედრის დეტალებზე, თუმცა ჩანდა, რომ ბიზნესი უკმაყოფილო არ იყო. სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ შეხვედრა საკმაოდ ნაყოფიერი იყო, თუმცა მათ ასევე აღნიშნეს, რომ 3 საათი არ აღმოჩნდა საკმარისი იმ ყველა პრობლემის დასაფიქსირებლად, რაც მათ აწუხებთ, თუმცა ბიზნესი იმედოვნებს, რომ გიორგი გახარია პირობას შეასრულებს და მათთან შეხვედრა კვლავ შედგება, რომ სხვა პრობლემებზეც ისაუბრონ, ასევე ბიზნესი აღნიშნა, რომ გიორგი გახარიასგან და ზოგადად მთავრობისგან ელისა მხარდაჭერას ინვესტიციების მოზიდვასთან დაკავშირებითაც. მინდა ვთქვა, რომ დითირამბები ნამდვილად აკუფილა, პირიქით იყო ძალიან საქმიანი შეხვედრა. კონკრეტულ პრობლემებზე, მათ შორის საბანკო რეგულაციებზე, ასევე 51 ადგილებზე ქონდა კონკრეტული საკითხები დეველოპერებს. რაც შეეხება პრემიერის დამოკიდებულებას, იყო შემდეგი და მისი სურვილი და რაც ძალიან კმაყოფილების საფუძველი დაუტოვა ბიზნესს, იყო ის, რომ იქნება მაქსიმალური ჩართულობა, პირდაპირ კომუნიკაცია 24 საათის განმავლობაში და ნებისმიერი თუნდაც მცირე დონის ინვესტიციაზე ბოლომდე ჩაყოლა, ხარდაჭერა, რომ რაც შეიძლება სწრაფად და დროულად მოხდეს საკითხების მოგვარება, ბიზნესის ხარდაჭერა და ინვესტიციების მოზიდვა. ბიზნესთან შეხვედრის ფარგლებში გიორგი გახარია დღეს უკვე მესამედ შეხვდა ბიზნესის წარმომადგენლებს. მანამდე პრემიერ-მინისტრი შეხვდა ტურიზმისა და მეღვინეობის სექტორის წარმომადგენლებს, დღეს კი როგორც უკვე აღნიშნეთ, სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებს. ვისთან გამართავს გიორგი გახარია მორიგ შეხვედრას, ჯერჯერობით უცნობია. მადლობა გიგა, გიგაბენიამ გაგვაცნო, თუ როგორ ჩაიარა შეხვედრამ სამშენებლო სექტორთან.